ცოდნა. Საზაფხულო სკოლა ფერეიდნელი ახალგაზრდებისთვის დასრულდა. პროექტი ფერეიდნელი ქართველებისთვის საქართველოს ისტორიის, ქართული ენისა და ლიტერატურის გაკვეთილების ჩატარებას ითვალისწინებდა. დასკვნითი ღონისძიება დღეს საერთაშორისო ქართულ სკოლაში გაიმართა. ფერეიდნელ ახალგაზრდებს სკოლის ხელმძღვანელობამ სერტიფიკატებიც გადასცა. პროექტი კომპანია ბორჯომისა და ბილაინის მხარდაჭერით გახორციელდა. მონაწილეობდა ამ პროექტში 20-მდე ახალგაზრდა, რომლებიც გაეცნენ საქართველოს კულტურის ისტორიას, საქართველოს ისტორიას, ასევე ქართულ ლიტერატურას. ჰქონდათ გასვლითი ღონისძიებები ბორჯომში, ტანძიაში, ფშავში, დავითგარეთში. ჩვენ ვისწავლით ახალ ქართულს, თანამედროვე ქართულს, დავამდიდრებთ ჩვენ ძველ ფერედულ ქართულს. ძალიან კარგია, ვსწავლობ ბევრ რაღაცებს და მინდა მადლობა გადავხადო ამ პროექტის მესვეურებს, რომლებიც ხელი შეგვიწყეს ამ ქართულის სწავლაში.